ჩვენ ვაგრძელებთ ბიზნესის სამკლავთან ერთად გზის გაკვლევას ქართული ბიზნესის სფეროში, სადაც ერთ-ერთ ნაბიჯად ბუნებრივ რესურსებზე ლიცენზიის მიღების პირობებია მოცემული. თუ რომელი სასარგებლო წიაღისეულის მოხმარებისთვის გჭირდებათ ლიცენზია და როგორ ხდება მისი გაცემა, სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებთ გადაცემის მესამე ნაწილში. რომელი ბუნებრივი რესურსის სარგებლობისთვის არის აუცილებელი ლიცენზიის აღება? მე მგონი ყველა სახის საქმიანობას სჭირდება ლიცენზია. მე მგონი ალბათ ხისჭრაზე. ნავთობის და გაზის მოპოვების რა თქმა უნდა. ლიცენზიის ან ნებართვის მოპოვება საჭიროა ისეთი საქმიანობის განსახორციელებლად, რომელიც რეგულირდება სახელმწიფოს მიერ და ხასიათდება ადამიანის სიცოცხლისთვის ან ჯანმრთელობისთვის მომეტებული საფრთხით. მოიცავს განსაკუთრებით მნიშვნელოვან სახელმწიფო ან საზოგადოებრივ ინტერესებს, ან დაკავშირებულია სახელმწიფო რესურსებით სარგებლობასთან. ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონის თანახმად არსებობს 9 სახის სარგებლობის ლიცენზია. ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო მათ შორის გასცემს 6 სახის სარგებლობის ლიცენზიას, მათ შორის არის სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზია, წყლის სარგებლობის გენერალური ლიცენზია, რომელიც მოიცავს ხე-ტყის დამზადების სპეციალურ ლიცენზიასა და სამონადირო მეურნეობის სპეციალურ ლიცენზიებს, ეს არის ორი ცალკე სახეობა, რომელიც ერთ გენერალურ ლიცენზიაში მოიაზრება. არსებობს ასევე თევზჭერის ლიცენზია და გვაქვს კიდევ ექსპორტის მიზნით სოჭის გირჩის ლიცენზიებს გავცემთ, ასევე გავცემთ თეთრმოდგას ბოლქვების სარგებლობის ლიცენზიებს და გავცემთ ყოჩევადას გორგლების სარგებლობის ლიცენზიებს. ლიცენზიების გაცემა აუქციონის წესით ხდება და მასში მონაწილეობის მიღება გამარტივებულია. თუმცა სარგებლობის ყველა ლიცენზიას აქვს კანონმდებლობით შესასრულებელი სავალდებულო პირობები. ხე-ტყის მოპოვებასთან დაკავშირებით ახალი ინიციატივით იგეგმება, რომ ლიცენზიების ნაცვლად გაიცეს გრძელვადიანი იჯარები და ყოველ მოჭრილ ხეზე ლიცენზიის მფლობელს 2 ან მეტი ნერგის დარგვა დაევალოს. ყველა ლიცენზია იქნება ეს საქმიანობის ლიცენზია თუ სარგებლობის ლიცენზია გაიცემა აუცილებლად აუქციონის წესით. ძალიან მარტივია აუქციონში მონაწილეობა. ერთი სარგლის პრინციპია, ასე ვთქვათ. მოდის შემოაქვს განცხადება, მოაქვს რეგისტრაციის დოკუმენტი, ფიზიკური პირის შემთხვევაში მარტივია, პირადობის დამადასტურებელი საბუთი ბესკვითარი და განცხადება. შესაბამისად ის აბარებს ამ დოკუმენტაციას და კონკრეტულად დანიშნულ ვადაზე და დროზე გაიმართება აუქციონი, სადაც მერე მიმდინარეობს ვაჭრობა. სპეციფიკიდან გამომდინარე ზოგიერთი ლიცენზია ეგრეთ წოდებული კვოტით გაიცემა, ანუ სრული რესურსი არ არის, მაგალითად თევზზე კონკრეტული კვოტა იყიდება ამა თუ იმ პერიოდში. იგივე არის შეიძლება ითქვას ამ ყოჩევადას ბოლქვებზე და გორგლებზე, რაც და ასევე სოჭის გირჩზე ეს სპეციალური სამეცნიერო საბჭო ადგენს იმ მოცულობას, რაც შეიძლება იქნეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ გატანილი. რაც შეეხება ტყეს, ვადებით ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ თითოეულ კონკრეტულ ამ დადგენილებაში გაწერილია მაქსიმალური მოქმედების ვადა ლიცენზიით, რა დროის განმავლობაში შეუძლია ისარგებლოს ამა თუ იმ პირს ამ ლიცენზიით. აი ტყის შემთხვევაში მაგალითად არის მაქსიმალური 59 წელი. ძალიან ბევრი ცვლილებები განმახორციელეთ იმისკენ, რომ უფრო მაქსიმალურად მეტი ინვესტორი შემოვიდეს, მაქსიმალურად მეტი დაინტერესება იყოს და შესაბამისად მეტი რესურსი გავიდეს და ქართული პროდუქცია, ასე ვთქვათ, გადამუშავდეს ქვეყანაში, ეს ჩვენი ინტერესია და შემდეგ უკვე გავიდეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ და რა თქმა უნდა შიდა მოთხოვნილებაც დააკმაყოფილოს. ბუნებრივი რესურსების სააგენტო ნავთობისა და გაზის სფეროშიც გასცემს ძებნა-ძიების ლიცენზიებს. დღეის მონაცემებით საქართველოს თითქმის სრული ტერიტორია დაფარულია და საძიებო სამუშაოები ტარდება. გარკვეულ მონაკვეთებში კი უკვე წლებია ნავთობის მოპოვება ხდება. დღეს მდგომარეობით გაცემულია სულ ხელშეკრულება გაფორმებულია 18 ხელშეკრულება 18 ტერიტორიაზე 8 კომპანიასთან. დაახლოებით ერთი თვის წინ მოეწერა 4 ახალ კომპანიასთან ხელი, 4 ახალი ხელშეკრულება შემოდის და თითქმის მთლიანად უკვე მთელი საქართველოს ტერიტორია დაფარული იქნება, რჩება 2 თავისუფალი სახმელეთო ბლოკი და საზღვაო ბლოკი. ლიცენზიები გაიცემა ღია საერთაშორისო ტენდერის გზით 2009 წლიდან ინვესტიციების ესეთი რაღაც მასიური ზრდა წამოვიდა 2009-ში თუ ჯამური ინვესტიციები სადღაც 40 მილიონის ფარგლებში იყო, წელს უკვე 90 მილიონი იყო და მომავალი წლის გათვლებით სადღაც 120 მილიონ დოლარამდე ინვესტიციაზე გავდივართ. 2015 წლისთვის საქართველოს მთლიანი ტერიტორიის დაფარვა იგეგმება. დღეისათვის სულ ეს იყო. იმ პროდუქციის მსგავსად, რომელიც წარმოგიდგინეთ, ეს გადაცემაც დამზადებულია საქართველოში. ნახვამდის.